ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. კარგად მოგვისმენთ, შეგვიძლიათ მომდევნო უქმეებით დაგეგმოთ. 6-7 ოქტომბერს კახეთში სასტუმრო ლოპოტა ლაიგ რიზორტ სპა კიდევ ერთ მასშტაბურ ფესტივალს სახელწოდებით ჯაზ ვაინ კახეთი ჩაეყრება საფუძველი. მომავალ კვირაში ლოპოტაზე მოკლედ დიდი მხიარულებაა დაგეგმილი და ამ ფესტივალში მსოფლიოში ცნობილი მუსიკოსები მიიღებენ მონაწილეობას. დაგეგმილია ღვინის თემატიკასთან დაკავშირებული არაერთი ღონისძიებაც. ყველაფერი მე რომ არ მოუყვე, ახლა უკვე გიორგი კერესელიძე System Promotion-ის დირექტორს წარვადგენ. პირდაპირ მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ერთი კვირა გვაქვს თადარიგის დაჭერისათვის, რა ხდება 6-დან ლოპოტაზე? ეს თემა ჩვენ გავაჟღერეთ ჯერ კიდევ შარშან, რომ ვაპირებდით ახალი ფესტივალის დაფუძნებას. მინუს უხდება ჯაზი. დიახ, ეს სიახლე არ არის, ყველა შორის მსგავსი ფორმატის ფესტივალები არსებობს როგორც ევროპაში, ისე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, კალიფორნიაში, მაგალითად ზუსტად იგივე სახელწოდების პროექტები არსებობს. ჩვენს ესეთ საპილოტო ვერსია თავიღეთ Wine, Jazz and Wine და დავარქვით კახეთი. Jazz and Wine კახეთი იქნება მთლიანი დასახელება ამ ფესტივალის. ისევე როგორც კალიფორნიაში არის კალიფორნია და არის კიდე ბორდოში Wine and Jazz ბორდო და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან საინტერესო მიმართულება, ჩვენ ვფიქრობდით, რომ როგორც ბათუმის ფესტივალი გამოვითარეთ და საოცარ მასშტაბებს მიაღწია ამ ფესტივალმა, არა მარტო როგორც მუსიკალური ივენტია, საინტერესო, არამედ როგორც ეკონომიკური ნაწილი ტურიზმის განვითარების ესე მოინათლა და ჩვენ კვლევების კი გავაკეთეთ 2015 წელს საოცარი შედეგები მოგვცა ამ კვლევამ და ძალიან გაგვიხარდა, რომ აი ამ რეგიონის ტურიზმის განვითარებაში რაღაცა წვლილი შევიტანეთ. ეს თემა სხვა შორის მოფიქრებული თემა იყო თავიდანვე და ესეც ვარაუდობდით, რომ ნელ-ნელა ფესტივალი განვითარებული იყო და შესაბამისად ამ მიმართულებითაც მოეხდინა განვითარება. ფესტივალს სწორედ ესე ვგეგმავთ ახლა კახეთის მიმართულების განვითარებას. ძალიან საინტერესო რეგიონია უდავოდ და მით უმეტეს აი ამ პერიოდში, შემოდგომის პერიოდში, როცა ხდება რთველი, როცა ღვინო იწურება. რა თქმა უნდა, მთელი აქცენტი ახლა საქართველოსი არის სწორედ ამაზე მიმართული, როგორც ჩატარდება რთველი და ვფიქრობთ, რომ მსგავსი სახის ფესტივალი, მსგავსი მასშტაბის ფესტივალები ძალიან წაეხმარება კონკრეტულად კახეთის რეგიონის პრომოტირებასაც და ვიმედოვნებთ, რომ რამდენიმე წლის შემდეგ ეს ფესტივალი ძალიან მასშტაბური გახდება, ისე როგორც ბათუმის. ფორმატი ითვალისწინებს, რომ მონაწილე მუსიკოსებთან ერთად მიეცემა საშუალება სტუმრებსაც მიიღონ მონაწილეობა იგივე თვალში, და მე რა თქვა თუ ვინ არიან მონაწილეები? ხო, მე გადავიდეთ. რა თქმა უნდა, სწორედ იდეაც ეს იყო, რომ აი ფორმატი ეს არის, ხო? ვიკენდის განმავლობაში ყველა დამსწრე სტუმარს აი პაკეტის მფლობელს შეიძლება აი ამ აქტივობებში, რომელიც დაგეგმილია 2 დღის განმავლობაში, მიიღოს მონაწილეობა სწორედ არტისტებთან ერთად. ეს იქნება ყურძნის კრეფა, ღვინის დაწურვა, ეგრეთ წოდებული ზაოდობა, არყის გამოხდა, ასევე სომელიები არიან გამზადებულები. ღვინის კომპანიები წარადგენენ რამდენიმე კომპანია, რომელიც ხარს უჭერენ ამ ფესტივალს, წარადგენენ თავის სტენდებს და შესაბამისად მოწვეული იქნება სომელია, რომელიც საინტერესო ისტორიებს მოყვება ღვინის ისტორიაზე. თვითონ შემსრულებლები, ანუ გასაგებია, რომ საინტერესო უქმეების დაგეგმა შეიძლება კახეთში მთველის პარალელურად მიმდინარე სხვადასხვა აქტივობებით და შესაძლოა ბევრი უცხოელი ტურისტისთვის ეს იყოს განსაკუთრებული, თქვათ, ხიბლი, ისე როგორც ქართველებისთვის. რაც შეეხება მუსიკის მოყვარულებს, მათ კიდევ რა დამატებით ბენეფიტები აქვთ, ვინ არიან მონაწილეები? ნუ ჩვენ ძალიან ბევრს ვფიქრობდით თუ ვინ შეიძლება და რა სტილის მუსიკა შეგვეთავაზებინა აი ამ ფორმატის ფესტივალისთვის და ვიფიქრეთ რომ იმ გარემოს კახეთს ზოგადად მოუხდებოდა მაინც უფრო ახალ ღვინოსთან და აი ესე ტრადიციებთან გვაქვს საქმე, რაღაც ტრადიციული, უფრო კლასიკური გაგებით მუსიკა, მაგრამ ამავე დროს ძალიან ვეცადებთ რომ არა ორდინალური მუსიკოსები მოგვეწვია, რომლებიც ძალიან განსხვავებულ პროექტებს აკეთებენ თავის მუსიკალურ კარიერაში, აქვს ძალიან სხვა ასეთ მრავალფეროვანი რეპერტუარი. ღვინო უყვართ? ღვინო ყველას უყვარს, ჯერ ადამიანი საქართველოში ჩამოსული ღვინით უკმაყოფილო არ გაგვიშია და ზოგადად სამზარეულოდ და საქართველოს. ასე რომ ვიფიქრეთ, რომ სწორედ ეს მუსიკოსები ძალიან კარგ ფონს შექმნიდნენ ამ ფესტივალზე. რა თქმა უნდა, ჰედლაინერად
ყავს მუსიკოსი რაულ მიდონი, რომელიც ამერიკელი მუსიკოსი გახლავთ და ძალიან ცნობილია მსოფლიოში. მას ძალიან განსხვავებული პროექტები და ძალიან დიდ ვარსკვლავებთან ერთად აქვს პროექტები გაკეთებული და აქაც თავის ტრიოსთან ერთად ჩამობრძანდება და იმედი გვაქვს, რომ იმ აქტივობებშიც იმის მიუხედავად, რომ იგი უსინათლო გახლავთ და ამითიც ძალიან ცნობილია მსოფლიოში, ძალიან აქტიური ადამიანია მაინც და ყველა ამ აქტივობებში ჩართულია და ცდილობს, რომ აი უსინათლო საზოგადოებას თავის მაგალითი მისცეს და ეს პრობლემა რაც მათ მოსდებთ ხოლმე შეუმსუბუქოს და ინფრასტრუქტურულად ამ ფესტივალს სრულად უზრუნველყოფს ამ შემთხვევაში ლოპოტა, ანუ მთელი ის ღონისძიებები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და მათ შორის მუსიკალური, თქვათ, შემსრულებლების მოსასმენათაც ეს ადგილი იქნება თუ რაღაც ტურებიც გექნებათ და გეგმებით? არა, პირველ ფესტივალზე ლოკაცია მთლიანად არის ლოპოტას ტერიტორიაზე, ჩვენ სავარაუდო ლოკაციებიც მოვხაზეთ, ორი ვარიანტი გვაქვს იმის შემთხვევაში თუ დავუშვათ წვიმა იქნება გვაქვს კარგი მიცგისურებ სათადარიგო ვარიანტი, ასე ვთქვათ, მაგრამ იმედოვნებთ, რომ კაი ამინდი იქნება და ეს ამინდიც მოგვცემს საშუალებას, რომ მაქსიმალურად ისიამოვნოს დამწეს საზოგადოებამ ამ ფესტივალით. ყურძენი დარჩება დაუკრეფავი და მიეძალებიან სომელიებთან ურთიერთობას. ეს კახელების რთულზე რასამობენ, კახეთში რთულში რო გეპატიჟებიან, დიდი პატევი არ არის, თუ გეტყვიანთ ყურძენი დაკრიფავი და არც ისე მარტივი არ არის რეალურად. არა, საკმაოდ რთული საქმეა, ძალიან საინტერესო. ასევე ყურძნის დაწურვაც ძალიან რთული საქმეა, მაგრამ ძალიან საინტერესო და ერთხელ თუ მიიღებ მონაწილეობას მოიწამლები ბოლომდე. მე პრაქტიკულად უკვე მოწამლული ხარ, კარგი გაგებით. საორგანიზაციო საკითხი გავვლირი, ანუ მსურველები, ვისაც შეიძლება ჰქონდეს სურვილი, რომ ღვინოების პრეზენტაცია მოახდინონ. მხოლოდ კომპანიებს ექნებათ შესაძლებლობა თუ ვთქვათ არა, ახალს უკვე წინასწარ დაგეგმილი ივენთია, ამიტომ წინასწარ უკვე სავარაუდოდ 6 კომპანია გვყავს, რომელიც ხარს უჭერს ამ ფესტივალს და ეს კომპანიები წარადგენენ თავის პროდუქციას. ისე საინტერესო სტენდებზე და საინტერესო რაღაც ისტორიები წარდგებიან იმ მაყურებლის წინაშე, რომელიც დაესწრება ამ ფესტივალს. მგონი რაღაც დაგვრჩა, რომ ლოპოტას წასვლის მსურველებმა ახლა უკვე სხვა დარჩენი ისინი ინფორმაციები მოიწვიონ. ვის შეუძლია დასწრება? მოდი ესეც ვიკითხოთ. დასწრება შეუძლია ნებისმიერ შეზღუდულია რაოდენობა? ბილეთების რაოდენობა შეზღუდულია, თუ აქ ლაპარაკია საერთო ჯამში სულ 500 ადამიანზე, რომელიც შეძლებს დასწრებას. წელს ვიფიქრეთ, რომ იმ ტერიტორიაზე მეტ საშუალებას არ იძლევა, მაგრამ მომავალში თუ ფესტივალი გაიზრდება და იმედი გვაქვს, რომ გაიზრდება და მასშტაბიც გაიზრდება, ჩვენ შეიძლება შეიძლება რამდენიმე ლოკაცია გქონდეს ერთად და მეგობრად კახეთის როგორც ბათუმი დაიწყო 500 კაცით და ახლა გაიზარდა 10000-ობით ადამიანი შესწრება ხოლმე Black Jazz Festival-ს, ისე ვიმედოვნებთ, რომ სწორედ აი ესეთი მოთხოვნა იქნება მომავალში. ანუ ეს დევს ამ ფესტივალში რეალურად განვითარების გეგმაში, ხო? რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია აი რეგიონის პრომოტირება და შემდეგ აი ესეთი ფესტივალის სახელი უკვე იმდენად პოპულარული ხდება, რომ მთელი მსოფლიო თვალყურს ადევნებს და მით უმეტეს აი ამ აქტივობებში რომ შეეძლებათ მონაწილეობის მიღება, უცხოელებს წამოწონთ ხოლმე. მსგავსი რამე და ვიმედოვნებთ, რომ ძალიან ბევრი უცხოელი ჩამოგვცემდება ამ ფესტივალზე. Jazz and Wine კახეთს ჯაზი აკლდა, ვატყობთ და ესეც დაემატება. მადლობა Eastern Promotions და გიორგი კერესელიძეს მომბრძანებისთვის და ერთად 6-7 ოქტომბრის შემდეგ შევაფასოთ ეს თემები. მანამდე ბევრი სხვა საინტერესო საკითხებით ვისაუბრეთ, დარწმუნებული ვარ, მე კიდე გავეხსნება სხვადასხვა თემები ამაზე. წარმატებები Eastern Promotions, მადლობა მომბრძანებისთვის.